საპარლამენტო უმცირესობასთან პრემიერ-მინისტრობის და მთავრობის წევრობის კანდიდატების შეხვედრა მწვავე კამათის ფონზე დასრულდა. შეხვედრის ბოლო ნაწილში კამათი ევროპული საქართველოს წევრის გიგა ბოკერიას განცხადებამ გამოიწვია, რომელიც ევროსაბჭოში რუსეთისთვის ხმის მიცემის უფლების აღდგენის საკითხს შეეხება. როგორც ბოკერიამ განაცხადა, ამ უფლების აღდგენის წინააღმდეგ საქართველოს მკაფი ოპოზიცია არ დაუფიქსირებია. საპასუხოდ კვირიკაშვილმა განაცხადა, რომ არც ერთი საერთაშორისო ფორმატი არ ყოფილა, სადაც საქართველო არ ყოფილა სოლიდარული უკრაინისადმი. ამის შემდეგ კამათში საგარეო საქმეთა მინისტრი ჩაერთო. მან ასევე კითხვით მიმართა გიგა ბოკერიას, რატომ არ დააყენა მისი საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეობის პერიოდში გაეროს უშიშროების საბჭოს ფორმატში საქართველომ რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის საკითხი. საპარლამენტო უმცირესობის ლიდერმა დავით ბაქრაძემ ჯანელიძეს ზრდილობისკენ მოუწოდა. თავის მხრივ კვირიკაშვილმა ბაქრაძეს მიმართა, რომ ზრდილობა მის თანაპარტიელებს მოთხოვოს.